რაც ისახთი ხო, მოხდა? ახლა რეალური რა არის, იცი? ფაქტია, რომ ქვეყანა ცუდ მდგომარეობაშია რა. ანუ უბედურია. და უბედურების მიზეზი საერთოდ რა არის? აქედან უნდა დავიწყოთ ყველაფერი. თავარი მიზეზი მე ასე ვფიქრობ ყოველ შემთხვევაში ეს არის ის რომ ქვეყანას მიზანი არ აქვს. და საზოგადოებასაც არ აქვს მიზანი. ან როცა აქვს მიზანი ეს არის არასწორად ფორმულირებული მიზანი. და უბედურების მიზეზი სწორედ არასწორად ფორმულირებული მიზანია. ამიტომ ჩვენ რეალურად უნდა ვიცოდეთ რა გვინდა, საიდან მოვდივართ და საით მივდივართ. ეს არის გზა ერთადერთი გადარჩენის. საქმე რა არის? სამყაროს თავის კანონები აქვს და ჩვენ ამ კანონებს ვერ დავარღვევთ, თანაც რო გვინდოდეს. ეს არ არის ადამიანის მიერ შექმნილი კანონები და ნებისმიერი კანონის დარღვევა გიბრუნდება უკან, როგორც წესი. რაც ვერ გაიაზრეს ადამიანებმა. და ვერც თელმა დედამიწამ. ეს უმიზნობა მარტო ჩვენ კი არ გვახასიათებს და ეს არასწორად ფორმულირებული მიზანი. არა, საერთოდ არ არის მიზანი თელ ამ სამყაროში, თელ ჩვენს დედამიწაზე, უბრალოდ ადამიანებში. ერთადერთ ჯგუფს აქვს მიზანი. ეს არის ის ჯგუფი, რომელსაც ჩვენ დღეს კომიტეტს ამას და მასონებს ვეძახით, ასე რომ ვთქვათ. იმათ აქვს ფორმულირებული მიზანი და აქედან გამომდინარე აქვს იდეოლოგიაც, რომელსაც ქვია დაარქვეს ლიბერალური დემოკრატია. იმიტომ რომ მიზანი როცა გაქვს, იდეოლოგიაც მხოლოდ ამის შემდეგ იქმნება. ეხლა ეს მიზანი რო ვერ გაიმარჯვებს, ამაზე ორი აზრი არ არსებობს, იმიტომ რომ მე კიდევ ვთქვი. მე კიდევ ვამბობ უბრალოდ ისე როგორც ვთქვი. არასწორად ფორმულირებული მიზანი არის მიზეზი უბედურების. და არასწორად ფორმულირებული მიზანი ეს ისეთი მიზანია, რომელიც სამყაროს კანონებს არ შეესაბამება და ავტომატურად ის ნგრევადია, გინდა არ გინდა. იმიტომ რომ სამყარო არ დაუშვებს ამას, ძალიანაც რომ უნდოდეთ. იმიტომ რომ თავის კანონების ჩარჩოდან ვერ გამოვა სამყარო. აი ეს მთელი არქეტიპი, მთელი ის ყველაფერი რაც კი არსებობს მთელ ამ სამყაროში. რა არის მათი მიზანი? მათი მიზანი არის მსოფლიო წესრიგი და მათი იდეოლოგია არის ეს ლიბერალური დემოკრატია. ლიბერალური დემოკრატია, რომელიც თავისივე არში მცდარია. და მცდარია რატომ? იმიტომ რომ სამყაროს ბინერი ქმნის წინააღმდეგობათა ერთიანობა. ბინერი, აი უძველესი გაგებით რო ავიღო, მას მარტივი გაგება აქვს რა. ქალი, კაცი. კეთილი, ბოროტი, დღე, ღამე, რაც გინდა აიღე. ორი მუხტი ქმნის ბოლო-ბოლო ენერგიას. ერთმანეთის საწინააღმდეგო. აქტიური, პასიური, პოზიტიური, ნეგატიური, ზოგადი ფორმულა რო ავიღოთ, ხო, ფორმა რო ავიღოთ. საქმე იმაშია, რომ ეს ლიბერალური დემოკრატიის იდეოლოგიით ესენი ცდილობენ, რომ ეს ორპოლუსიანი ბინერული სისტემა მთლიანად აქციონ ერთპოლუსიან, ანუ ერთმუხტიან სისტემასაც შეუძლებელია. იმიტომ რომ მოძრაობა ენერგიაშია. მაგრამ აქციონის გარკვეული მასისთვის. რა თქმა უნდა, ეხლა აქ ყველაზე მთავარი ის არის ძირითადი იდეოლოგია, ხო, მაგრამ ის მასა ესა ჩვენი დედამიწა და არა ის თავიანთვის ერთი პატარა ჯგუფი. ხო, მესმის, რასაც ამბობ, მაგრამ რეალურად მე იმას ვამბობ, რომ მაინც მასაა, გინდა არ გინდა, მაინც ქვეყანაა მთლიანად. იმიტომ რომ ენერგია მასაშია და არა იმ პატარა ჯგუფში. პატარა ჯგუფს ენერგია არ აქვს. ისინი ამისათვის იყენებენ ყველაფერს. იყენებენ ტექნოლოგიებს, იყენებენ ფულს პირველ რიგში, რა თქმა უნდა. ქმნიან რაღაც ყალბ ეგრეთ წოდებულ ოკულტურ ორგანიზაციებს. ნუ ეს ორგანიზაციები რამდენად ოკულტურია და რამდენად თამაშია ეს ოკულტიზმი, ეს ღიად ჩანს. იმიტომ რომ ვინც ერკოვა ოკულტიზმის სიღრმეებში, იმათ კარგად იცის, რომ ოკულტური იდეალი იერარქიული იდეალია და ეს იერარქია ცოტა სხვანაირია. მის ზედაპირზე, მის ზემოთ ხელდასმის უმაღლესი საფეხური მხოლოდ ორი პოზიცია იყო, მეფე და ქურუმი. ანუ მებრძოლი და მკურნალი. გესმის? ეს არის სიბრძნის ზენიტი და არა შოუ. ამათ ფართუკები ჩამოუფარებიათ და მზარეულები არიან, მშენებლები არიან, თუ ვინ არიან, გაურკვეველია. არ არის ხელდასმის უმაღლესი საფეხური ეს. იმიტომ რომ სამყარო ამორძირეულ ხელდასმას ცნობს უმაღლეს. იმიტომ რომ მკურნალი ამან ტყობს სჭირდება და იქ სადაც
ვეღარ მკურნალობ, იქ ქირურგიული ჩარევაა საჭირო და იქ უკვე მეომარია საჭირო. იმიტომ რომ ძირმაგარას თუ არა მორწყავ, ჩირქი მთელს ორგანიზმში გავა და დედას უტირებს. გაანადგურებს ორგანიზმს. აი ეს პრინციპები, ანუ უმთავრესი პრინციპების განხორციელება მხოლოდ ამ ჯგუფს სურს, მაგრამ სურს არასწორით და დარღვეულად. სწორედ ამიტომ მიზანის არასწორია ის არ ემორჩილება სამყაროს კანონზომიერებას და ასევე არასწორია ავტომატურად იმ მიზანზე აგებული იდეოლოგია, ხო? იმ მიზნის მიღწევისთვის შექმნილი იდეოლოგია. ანუ ესენი ამას ქმნიან მასებისთვის. მოდი ასე. თავისთვის რჩებიან. მაიცა თავისთვის არა, თავისთვისაც მაგ იდეოლოგიაზე არიან რა. ანუ მსოფლიო მართვის იდეოლოგიაა და იმიტომ. ხე ნაყოფით გამოიცნობა. ხე, რომელსაც ნაყოფი აქვს არასწორი იდეოლოგია, შეუძლებელია იყოს პლადაროდნი, რო ეტყვია. ნაყოფის გამომღები, უნაყოფო ხეა. როგორც ქრისტე ბრძანებს, ბერწი ხე მოიჭრება და ცეცხლს მიეცემა. ეს არის სამყაროსეული კანონზომიერება. ხეს თუ გამოუცნობთ, ანუ მათ მიზანს თუ გამოუცნობთ მათივე იდეოლოგიით და რაც ხდება, შესაბამისად მათი მიზანი არის მცდარი, არა შესაბამისობაში მოსული სამყაროსეულ კანონზომიერებასთან. საერთოდ ხო, მაგას ვიცახი. ამიტომ ადამიანებისთვის პირველი არის მიზანი. დაუკვირდით სწორედ ფორმირებული მიზანი. დღეს მთელი სამყარო და პირველ რიგში არა, მაგრამ ჩვენი ქვეყანაც ამავე დროს აბსოლუტურად ომიზნოდ არის. სულ ყველას თავს ახვევენ აბსოლუტურად იმ ერთ მიზანს, რაც იქიდან მოდის. ასე რომ ვთქვათ, არ ვიცი, ზემოდან ქვია, ქვემოდან ქვია, გვერდიდან ქვია, მარჯვნიდან, მარცხნიდან, მაგას მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ ეს ზემოდან ცოტა სხვა გაგებაა და იმიტომ ვიცახი, რაც გარკვეული ჯგუფიდან მოდის და იგივე ნეოლიბერალური, ანუ ლიბერალური დემოკრატიის ღირებულებები, რომელიც დამღუპველია, რომელიც არაფერს სიკეთეს არ მოიტანს. აბსოლუტურად არაფერს სიკეთეს არ მოიტანს. სწორედ ამიტომ დაიწყო ის პროცესები, რაც დაიწყო ბოლო წელს. მე სულ ვამბობდი თუ გახსოვს, რომ ბოლო მომენტში ესენი საოცრად გააქტიურდებიან მეთქი 2013 წლის მეორე ნახევარში. გახსოვს ამას გეუბნებოდი, როდის როგორც კი გამოვედი ციხიდან, ძალიან გააქტიურდებიან და ეცდებიან ყველაფერი ძალით მიაღებინონ საზოგადოებას, იმიტომ რომ უკვე დაიწყო ეს პროცესი. იმიტომ რომ უკვე სხვა გამოსავალი აღარ აქვს, იმიტომ რომ უკვე ჩიხში მივიდნენ. იმიტომ რომ ნახეს რომ უკვე აღარ გამოდის, უკვე ძალიან სხვანაირად გაიშალა ყველაფერი, იმიტომ რომ არ მარცხდება, რატომ მიზანი არ არის სწორი, რადგან მიზანი არ არის სწორი, რაც არ უნდა მოინდომო, ის მიზანი არასრულდება. ამიტომ დაიწყეს ესე უცბად ეგერ გააქტიურდა ეს LGDB ორგანიზაციები, უცბად გააქტიურდა ერთქესიანი ქორწილებები, უცბად თემსოფლიოში ძალით შემოაქვთ, პედოფილია, ინცესტი, ყველაფერი აბსოლუტურად, ყველა საშინელება, რაც კი არსებობს. მისი დაკანონება უნდა, რაც სამყაროს წინააღმდეგ მიდის, რაც თუ განხორციელდა გამოიწვევს სტაგნაციას. სრულ სტაგნაციას საზოგადოების. ანუ უბრალოდ ადამიანი გადაშენდება, გაქრება ეს ცივილიზაცია თავიდან ბოლომდე. გაიგე? ეს არის ერთი ვარიანტი, რაც შეიძლება თავის მართველი გუნდიანად, რა თქმა უნდა, იმათ მაშინ რატომ მათ გონება არ აქვს? მაიცა, რატომ არა? მათ გონება აქვს, მათ ისინი არიან ეიფორიაში. არავით არის გონება, რაშუაშია გონება. თვითონ მათ დაანგრევთ ბუმერანგის პრინციპი. აბარა რა თქმა უნდა, ეგენი არიან თვითონ ეიფორიაში და მეტი არაფერი, ეს ეიფორია, მეტი არაფერი, ძალიან ჭკვიანები გონიათ თავი, მაგრამ არც ეს ჭკვიანები არიან, როგორც გონიათ თავი. იმიტომ რომ ეგრე არ ხდება სინამდვილეში. გაიგე? აი ეს არის ეს პროცესები მიდის. ამიტომ ოჯახის პირველი რა, ოჯახის გრევით იწყება ყველაფერი. ადამიანების შეკვეთ სიყვარულის ნგრევით იწყება ყველაფერი, იმიტომ რომ ეგ სიყვარულის წინააღმდეგ ბრძოლაა და სამყაროს აქვს ხოგეუნები თავისი კანონები. ამ კანონებში უმაღლესი საფეხური ძირითადად 9 კანონში, რომელიც არის და 10 საერთოდ, მაგრამ 9-ში პირველი უმაღლესი საფეხური ეს არის ტრანსცენდენტალური სიყვარული, ხო? ქრისტემ ორი ძირეული უმთავრესი მცნება დატოვა. ამბობს ამას სახარებაში და ყველა წაიკითხოს, მე თქვენ ორ მცნებას გაძლევთო. პირველი გიყვარდეს ღმერთი შენი და მეორე გიყვარდეს მოყვასი შენი, ვითარცა თავი შენი. გიყვარდეს ღმერთი შენი, ეს უბრალოდ სამყაროს სიყვარულს ნიშნავს და სამყაროს კანონებით ცხოვრებას ნიშნავს. თავარი ეგ არის. იმიტომ რომ
ღმერთია ყველგან და ყველაფერში, აბსოლუტურად და თვითონ არის სამყარო. თავიდან ბოლომდე. ეს არის სწორედ ის არქეტიპი, საიდანაც მოდის ყველა ეს კანონი. ეს ის კანონზომიერებაა, ჩვენ რაშიც ვცხოვრობთ მთლიანად. და ის არის ყველაფერი აბსოლუტურად. მატერიალიზებული სამყაროც ის არის და აბსოლუტურად უმაღლესი იერარქიებიც ის ფაქის სივრცეც. წერტილი არ არის, სადაც ღმერთი არ არის. ხო და აქედან გამომდინარე გიყვარდეს ღმერთი შენი პრაქტიკულად ეს იმას ნიშნავს რომ მთელი სამყარო გიყვარდეს და მთელ სამყაროს გრძნობდე მის წინააღმდეგ კი არ მიდიოდე და მას კი არ ებრძოდე პირიქით მას ემორჩილებოდე და მის კანონებს ემორჩილებოდე ჩვენ მის კანონებს აღარ ვემორჩილებით აი ეს არის ის უმთავრესი კანონი და იქიდან მოდის მე პირველივე რაც მოდის იმ პირველიდან ტრანსცენდენტის სიყვარულიდან ეს არის სწორედ ის ბინერი ეს არის სიბრძნე სწორედ სიბრძნე ხო წინააღმდეგობათა ერთიანობაშია ეს არის სწორედ აქტიური და პასიური ეს არის სწორედ ქალი და მამაკაცი რომელიც სიცოცხლის საფუძველია და სიცოცხლე მე-5-ია ხო თავისი არსის ტრანსცენდენტალური სიცოცხლე საიდანაც იქმნება მე ის ასაც მატერიალური და მისი კრისტალიზაცია ხდება და მოვდივართ აქ სადაც ვართ და როგორებიც ვართ მაგრამ აქედან კარგავთ უკვე ჩვენ ამ ყველაფერთან კავშირს იმ კანონებს ვეღარ გვგრძნობთ მთელი ჩვენი უბედურება სწორედ ამაშია და ვიქცევით ისე როგორც ვიქცევით დღეს დღეს აბსოლუტურად უმიზნოდა მთელი ქვეყანა. მთელი ჩვენი ქვეყანა პირველ რიგში. ჩვენ უნდა გავიაზროთ პირველ რიგში ჩვენ რა გვინდა. ჩვენ უნდა გავიაზროთ. ჩვენ რას ვაკეთებთ? არაფერს. ჩვენი აზროვნება გვეზარება საერთოდ ადამიანებს ზოგადად და საქართველოშიც იგივე ხდება. რამე შეიცვალა ოდითგან დღემდე გადახედე. აბსოლუტურად კერპთაყვამცემლები ვართ ისევე. ჩვენ სამყაროს და ღმერთს კი არ ვცემთ პატივს და ის კი არ გვიყვარს. პირველ საფეხურზე ვლაპარაკობ ისევე იმაზე გიყვარდეს ღმერთი შენი. არა, ჩვენ კერპებს ვქმნით. ადრე ოქროს კერპს ვქმნით, ხის კერპს ვქმნით, ქვის კერპს ვქმნით, რა მნიშვნელობა აქვს? ეხლაც ვქმნით კერპებს. ყველაფრიდან კერპებს ვქმნით. აბა გაიხედეთ, კერპებში ვცხოვრობთ საერთოდ. გინდა შოუ თავიდან ბოლომდე კერპია. რაც გინდა, რასაც გინდა, რაღაცა ყალბი იდეალებით ვცხოვრობთ. ხან შავით, ხან წითელით, ხან სერაბურა მალინოვით. რა მნიშვნელობა აქვს, რა ფერი იქნება? ხო, ყველანაირი აბსოლუტურად კერპებით ვცხოვრობთ. ადამიანი არ არის კერპი, ადამიანი ვერ გახდება. დღეს ადამიანების გამხდით კერპებს და იმიტომ ვამბობ. ადამიანი არ არის ნებისმიერი ადამიანი ბოლო-ბოლო ადამიანია. არ შეიძლება ეს ჭეშმარიტება ხო ჰორიზონტია, მიდიხარ, მიდის და შენც მიდიხარ და აი ზუსტად ამაშია მთელი სიამოვნება, შენ ღმერთში მიდიხარ და მუდმივად ვითარდები, მუდმივ პროგრესს განიცდი, მუდმივ ევოლუციას განიცდი, გესმის და არა რეგრესიას, ინვოლუციას. როგორც კი შენ ქმნი კერპს, მიდიხარ და მშობლით ეხეთქები ამ კერპს. ამ კერპს ხან იმას დაუძახებთ სახელად, ხან ამას დაუძახებთ სახელად. კი, ახლა ხან ძალიან დიდი კერპები გვყავს შედარებით. ხან შედარებით მცირე აღმოჩნდება დროთა განმავლობაში რომ ეს კერპიც მცდარი იყო. მე ახალ კერპს ვქმნით, ინგრევა კერპი ახალ კერპს ვქმნით, იმიტომ რომ კერპების გარეშე ცხოვრება არ შეგვიძლია. პირველ რიგში ეს კერპები უნდა მოვიშოროთ. კერპი არ არსებობს. არის უმაღლესი მცნება, ეს არის სიყვარული და გათავდა. და ამას მოყვება სწორედ მეორე მცნება, როცა გეუბნება, რომ გიყვარდეს, მოყვას შენი, ვითარცა თავი შენი, იმიტომ რომ შენი თავი თუ არ გიყვარს, მოყვასი არ გეყვარება. ჩვენ ნებისმიერს რო ვკითხოთ, დღეს საკუთარი თავი უყვარს. არა, თავი არა, მუცელი უყვარს. რეალურად. თავი სხვა რამეა. ხო. ნებისმიერს რო ვკითხო და მოყვასი სიყვარულზე ხო ლაპარაკი ზედმეტია. ის არ არის სიყვარული, რომ მე ის მიყვარს, ჩემი შვილი მაგალითად მიყვარს, იმიტომ რომ ის ჩემი შვილია. და მე ის უნდა, მე იმას ისეთი უნდა გამოვიდეს, როგორიც მე მინდა, არა. ეს არ არის სიყვარული, ხო, რა თქმა უნდა. ისეთი უნდა გამოვიდეს, როგორიც მე მინდა და აი მე რომ მე დავბერდები და მე ან უნდა მასახელოს, ან უნდა მომიაროს, ან რაღაცა, არა ძმაო. სიყვარული სხვა არის. სიყვარული ის არის, მე ის მიყვარს და მინდა რომ ის უბრალოდ ბედნიერი იყოს. იმას თავის გზა აქვს, ცხოვრების მე ჩემი გზა მაქვს. ასევეა, ქალისა და მამაკაცის ოჯახი. ოჯახი სხვა რამეა. ყოველ დილას რო იღვიძებ, გვერდზე რო გადახედავ შენს მეუღლეს, რომელიც ჩვენთან ერთად დაბერდა. შეხედავ და თუნდაც როგორი ლამაზია, და ისევ ისეთია, როგორიც იყო, პირველად რო გაიცანი. პირველ დღეს რო ხედავდი, აი ეს არის სიყვარული. მარადიული. კი, და არა ის რომ შენ და ყოველდღიურობაში კარგავ ამ ყველაფერს, რატომ? იმიტომ რომ გონება აქედან ქვემოთ ჩავიდა. ყველაფრით შეუწყეს ხელი ამ გონების ქვემოთ ჩასვლას. აგერ ფროიდმა იმის გვიმტკიცა, რომ საერთოდ ადამიანი იმით აზროვნებს. სასქესო ორგანოებით, ხო. მე კუჩი იყო ესეთი ძველი ისა, რა ქვია,
ჩემს ახალგაზრდობაში ესეთი ფანტასტიკური ანეკდოტი ვით იყო რა. ხუთი საფეხური ებრაული აზრისო. მოსემ თქვა ყველაფერი ღმერთისაგანო. ქრისტემ თქვა ყველაფერი გულიდანო. სიყვარულითო რა. მან რა ქვია ფროიდმა თქვა ყველაფერი სექსუალური ორგანოებიდანო. ლიბიდოდანო და აინშტაინმა თქვა ყველაფერი ფარდობითიაო. ხო, ეგრე არ არის რა სიამბილეში. ღმერთო მომეც გული გონიერიო რა. თქვა დავითმა, დიდმა დავითმა. ქრისტემ რაც თქვა, ქრისტემ პრაქტიკულად ფანტასტიკური მაგალითი დატოვა კაცობრიობისთვის და ფანტასტიკური, იმიტომაც თქვა რომ სანამ მე ვარ მანამდეა ნათელი, მე წავალ და დაიწყება დიდი და უკუნე ხამო. კი ადამიანი მიუხედავად იმისა რადგან მოსემ ამხელა მასა გადმოიყვანა, ზღვა გახსნა, გაიარა შუაში, გამოვიდა, ავიდა იქ მთაზე რომ ცნებები ჩამოეტანა, გაიგე და ჩამოვიდა და რა დაინახა რომ ისევ კერპი დაედგათ და ისევ იმ კერპს ემდნენ თაყვანს. რა განსხვავებაა ქრისტე შეეწირა კაცობრიობის გულიზე ადამიანს და ისევ კერპებს ვერ მოსცილდა ადამიანი და დღეს ხო საერთოდ საშინელი კერპთაყვანცემლობაა. გესმის? აი აქედან უნდა გამოვიდეთ. იმისათვის რომ რეალურად ვიაზროვნოთ და რეალურად შევაფასოთ ყველა ნაბიჯი და ყველა სიტუაცია. განა როდესაც ფული დადო ერთმა რაღაც თელი რა ვიცი უზარმაზარი ფული დადო და მეორე რაც ქონდა ფული მთლიანად დადო ოღონდ ძალიან ცოტა 2 გროში თუ 4 გროში აღარ მახსოვს დეტალურად შესაძირში ვაჭარმა და ღარიბმა და ვაჭარმა ქრისტემ თქვა ამისი მეტია ვიდრე იმისიო ამ ცოტა ვინც დადო იმიტომ რომ ამან რაც ქონდა ყველაფერი გაიღო ჩვენ თითო ყველაზე დიდი ადამიანში არის სიყვარულის გაღება არ შეგვიძლიათ ელემენტარულად და გახსოვს რა თქვა კიდე ქრისტემ როგორც აკლემი ვერ გაძვრება ნემსის ყუთში ისე ვერ შევა სასუფეველშიო ეს სხვა რამის გამო თქვა ეს იმიტომ თქვა რომ ის მდიდარი ამაზეა იმისთვის ეს მნიშვნელოვანი ღირებულებაა და ამით ცხოვრობს მიზანი არასწორად ფორმულირებული მიზანი მე იმის წინააღმდეგ არ გამოვდივარ მატერიალური კეთილდღეობის წინააღმდეგ პირიქით რატომაც არა მაგრამ ისე არა რომ ჩვენ ძირეული დავკარგოთ საქმეობა მიზანში არ უნდა აერიოს საქმე იმაშია რომ ჩვენ დღეს დავკარგეთ ძირეული დღეს ერთს ძირეული დაკარგულია ყველა მხოლოდ ერთ რამეზე ზრუნავს ამის ქვემოთ ამის ზემოთ აღარ ზრუნავს არავინ ყველას მე ძირითად მასას ვიცახი ალბათ ვიღაცები არიან მაგრამ იმ ვიღაცები რო არიან ეს ძალიან ცოტაა რეალურად გესმის აი ჩვენ ამაზე უნდა ვისაუბროთ ყველაფერზე ყოველდღიურად და ამაზე უნდა ვიფიქროთ ყოველდღიურად და ელემენტარულად უნდა გვიყვარდეს ერთმანეთი ელემენტარულად ისეთები უნდა მივიღოთ ერთმანეთი როგორებიც ვართ ოღონდ როგორებიც ვართ როგორიც უნდა ვიყოთ და სამყაროს კანონზომიერებაში როგორიც უნდა ვჯდებოდეთ მე ვიცახი ჩვენი დიაპაზონით, თორე მე იმას არ ვიცახი რომ ჩვენ ერთმანეთი უნდა მივიღოთ და ისა რა ქვია შევეგუოთ ხო რაღაც საშინელებას რაც სამყაროს კანონზომიერების წინააღმდეგ მოდის ხო არა რა თქმა უნდა ეს მე ლიბერალურ როგორც ქრისტემ მიიღო მაგალითად მებაჟე პეტრე მაგრამ ის მებაჟე პეტრე მებაჟე რო იყო გახდა ერთ-ერთი უძლიერესი მოციქული ქრისტესი ხო არ დარჩა მაგრამ მიიღო ისეთი როგორიც იყო ქრისტემის პეტრე ხო იმ მომენტში როგორც თითოეული მომენტი არ დარჩენილა მებაჟეთ ის არა რა თქმა უნდა მაგრამ ხო მაგრამ ის მიიღო ისეთი მაგრამ მაპატია მე იმას კი არ ვიცახი რომ ჩვენ უნდა მივიღოთ ისა რა ქვია ხო რაღაც საშინელება რომელიც არღვევს ამ ძირეულ პრინციპებს ასაც სამყაროს და რაღაცას ბინერის პრინციპები იმიტომ რომ მატერიალიზდება ბინერის პრინციპი და თვითონ ბინერის პრინციპი სიყვარულიდან მოდის უმაღლესი ის ორი იმიტომ რომ მუდმივი მოძრაობა მოდის იქიდან მუდმივი დინამიკა მოდის ის გვაძლევს პირველ იმპულსს აი ამის გააზრებაა საჭირო იცი თითოეული ადამიანისთვის ჩვენ არაფერს არ უნდა გეშინიათ როცა გიყვარს არ გეშინიათ და მაგარი ხარ ამავე დროს როდესაც ბრძენი ხარ და როცა აზროვნებ ელემენტარულად ბინერის პრინციპი ხო აზროვნებაა პარალელურად და აზროვნებაა სიბრძნე წინააღმდეგობათა ერთიანობაშია სიბრძნე ხო როდესაც აზროვნებ ვეღარ გატყუებენ
შენ ყველგან სვამ კითხვას, ყველგან ინტერესდები, ყველაფერს ისე უყურებ, როგორც საჭიროა. ჩვენ ადამიანები ვართ, ჩვენ ძირითადში თომას პრინციპით ვცხოვრობთ. ხოდა უნდა ვიცხოვროთ კიდეც ამ თომას პრინციპით, რა ისი გვეშინია. დღეს გვაშინებენ იმით, რომ თურმე იმათ ოკულტიზმი ცოდნიათ და ამ ოკულტიზმით რასაც უნდა იმას რა ვინ იცის ოკულტიზმი არ გადამრიოთ. არანაირი ოკულტიზმი იმათ არ იციან, ის გაგებაში არ არიან, ის ყალბია ის ოკულტიზმიც. იმათი ოკულტიზმიც ყალბია, იმიტომ რომ მათი მიზანია ყალბი და მათი მიზანია სამყაროს წინააღმდეგ. აქედან გამომდინარე, მათ არ იციან ოკულტიზმი, იმიტომ ოკულტიზმი რო იცოდნენ, ისაც ეცოდინებათ, რომ ნებისმიერი შენი ნასროლი შენ გიბრუნდება ზუსტად ისე, როგორც ისვრი და რასაც ისვრი. და ცუც არ გაისვრე ესე უაზროდ. არ შეიძლება. შენ მიყავს სამყარო დაღუპვისკენ, შენ დაიღუპებ პირველ რიგში. ესეა. სამყარო მაინც შენ გააქვს უფლება იბრძოლო, მე არ ვიცახი. მე იმასაც არ ვიცახი, შენ მუდმივად კეთილს ის ვიღაცა შენ რო აკეთები, რო ბრძოლობ და ვიღაცას რო სპობ, შეიძლება ეს ბოროტებაა, მაგრამ შენ თუ ამას სამყაროს სიკეთისთვის აკეთებ და კაცობრიობის და ადამიანების სიკეთისთვის ეს გეპატიება. ეს ბუმერანგის პრინციპით არ გებრუნდება. მაგრამ შენ როდესაც თუნდაც ეგრეთ წოდებულ სიკეთეს აკეთებ იმისათვის რომ მე რაღაცა ამით ბოროტება გაამართლო და რაღაც საშინელება ჩაიდიდო, ის უარყოფითად გებრუნდება აუცილებლად. და ეს არ არის შემთხვევითი. და ამას ყველა დაინახავს, როგორ განადგურდება მთელი ეს სისტემა. ეს ყველაფერი ხელოვნური სისტემაა, რაც არის დღეს დედამიწაზე და რაც კეთდება. და ყოველდღიურად უკან მიდის, ყოველდღიურად ღია ხდება ყველაფერი და აშკარა ხდება. აშკარა ხდება არც ერთი ნაბიჯი, არც ერთი ფანტასტიკური იყო ახლა. გახსოვს კითხარი მე შენ რომ საფრანგეთში დაიწყება პროცესი დაჟებენთქი, თვითონ შიქ საფრანგეთში. საფრანგეთი, ესპანეთი, იტალია, შეხედე რა მოხდა იმაში ეს ლგდბ ეკლესიას რო დაესხნენ თავს არგენტინაში. ხალხი გამოვიდა დაუდგა წინ. ხო არიან ლიბერალური დემოკრატიის მომხრეები. ანუ როგორ იქცეოდნენ? ხო მაპატიე, ხო არიან ლიბერალური დემოკრატიის მომხრეები. შენ თუ ლიბერალური თუ შენ დემოკრატი ხარ და შენ თუ შემდობი ხარ და თუ ისე მღებულობ, რატომ ესხმი თავს, კაცო, მე ესე მწამს, ხო? ესე იგი არ არის. იმიტომ რომ ეს არის აბსოლუტურად აგრესიული ელემენტი. მაგათ დავიწყდებათ. კონის წიგნი იყო გამოსული 80-იან წლებში. სადაც იყო განხილული ერთ-ერთი გამოკვლევა, რომელიც ჩატარდა ამერიკაში, ევროპაში და იაპონიაში, მე მგონი. გერმანიაში და იაპონიაში. კვლელთა 96% არარეალიზებული გომიკი იყო. ჰომოსექსუალი, არარეალიზებული. აიღონ კონის სექსოლოგიის წიგნი და ნახონ. და ფაქტებით იყო, სულ პროცენტებით იყო მოყვანილი ყველაფერი და გამოკვლევის თელი ის იყო მოყვანილი შიგნით ამ წიგნში. ეს შემთხვევითია? ხო ხედავთ და რო ვიძახდი რომ ნებისმიერ სოციოპატს ფუნდამენტში ზუსტად ეს გადახრა უდევს მეთქი. არარეალიზებული გადახრა, ნებისმიერ მკვლელს, ნებისმიერ მანიაკს ეს გადახრა აქვს. ფუნდამენტში მეთქი. აუ რა როგორ ახლა ისინი ძალიან თბილები, ტკბილები, აი თბილები და ტკბილები ლგდბ-მა რა გააკეთეს, აგერ ფემინისტებმა რა გააკეთეს საფრანგეთში. პირდაპირ ესხმოდნენ თავს უძალადობაზე გადადიოდნენ. ხო? ესე იგი არ ყოფილა მთლად ეგრე საქმე, ხო? ხო, ესე იგი მოძალადეები ყოფილან. ხო და ეს ქართულმა საზოგადოებამაც უნდა გაიგოს. უნდა არ უნდა გაიაზროს საითმიდის და რა უნდა ბოლო-ბოლო უნდა განსაზღვროს. რა გვინდა დღეს? მე არ ვიცი რა გვინდა. არავინ არ იცის და იმიტომ მართლა არავის არაფერი არ უნდა. უნდა მარტო არსებობა ყველას. და ყველაფერზე თანახმანი არიან ამ არსებობის გამო. მე კი ვიცი მე რა მინდა. მაგრამ ეს საზოგადოებრივად არ ვიცი რა გვინდა. გესმის? აი ეს უნდა ჩამოყალიბდეს რა გვინდა და იმისათვის რომ ეს ჩამოყალიბდეს რა გვინდა. იმისათვის რომ ჩამოყალიბდეს, ჯერ საკუთარ თავში უნდა ჩავიხედოთ და ჩვენ თვითონ უნდა გავთავისუფლდეთ ყველა ამ კერპებისაგან, კერპთაყვანმცემლობისაგან და სრულწმენებისაგან, აბსოლუტურად ყველა. ყველაფრისგან უნდა გავთავისუფლდეთ. ყალბი ღირებულებებისგან უნდა გავთავისუფლდეთ, პირობითობებისგან უნდა გავთავისუფლდეთ. არსებობს ხო ფიზიოგნომიკა? სამყარო რა არის ეს? ადამიანი რა არის? მატერია რა არის? ეს არის ფაქიზი ვიბრაციის სტრუქტურირება, ხო? ანუ აზრის სტრუქტურირება ადამიანის. მისი ცნობიერებიდან გამომდინარე, მისი გარეგნობა ფასდება. მისი ცნობიერება აყალიბებს მის გარეგნობას. რეალურად.
როგორ შეიძლება როდესაც ადამიანი მხოლოდ ერთზე ფიქრობს და მხოლოდ ისეთ რაღაცეებზე ფიქრობს, რომელსაც არავითარი კავშირი არ აქვს სულიერთან ამაღლებულთან, ხო? ის იყოს ლამაზი, ის ვერ იქნება ლამაზი, იმიტომ რომ მისი ცნობიერება მის ესეთ გამომეტყველებას აყალიბებს. ესენი არც გამომეტყველებას არ აფასებენ. გამოვა სილამაზის კონკურსიდან. მე მინდა მსოფლიოში იყოს მშვიდობა. დაზეპირებული ფრაზებით. მათი ინტელექტი ამის იქით ვერ მიდის. დაუკვირდით რა ხდება მსოფლიოში. შოუ ბიზნესი, შოუმენები არიან ყველაზე პოპულარული ხალხი და ყველაზე კერპები. თემ მსოფლიოში აბსოლუტურად. და გადახედეთ საუკუნეების განმავლობაში და იმ პერიოდში, როდესაც ხელდასმა ფასობდა და ხელდასმა რამ შოუმენი არავინ არ იყო არასოდეს, ის იყო მასხარა ჩვეულებრივი. დღეს მასხარებისაა, მასხარებზეა სწორება აღებული. არ აქვს მნიშვნელობა ვინ იყო ეს მასხარა, ვინ არის ეს მასხარა, კარის პოეტი, კარის მწერალი, კარის რა ვიცი, ხატვარი, ხო? თუნდაც ყველაზე გენიოსი მუსიკოსი იყოს და გენიოსი მხატვარი იყოს. ის გენიოსია მუსიკაში, ის გენიოსია მხატვრობაში, ის გენიოსია პოეზიაში, ის გენიოსია შეიძლება ფიზიკაში, მაგრამ ის ბრძენი არ არის, გესმის? ბრძენი სხვა რამეა აბსოლუტურად. აი, აქამდე უნდა მივიდეთ. და ისაც ის ბრძენიც არც ერთ შემთხვევაში კერპი არ შეიძლება იყოს. და ბრძენი ჩუმადაა, როგორც წესი ყოველთვის. ოდითგანვე ესე იყო. ოდითგანვე ესე იყო. ხელდასმული ეს ბრძენია თავისი არსით. მაგრამ ჩვენ მაგაზე არ ვლაპარაკობთ, იმიტომ რომ ეს სულ სხვა სივრცეა და სხვა სიმაღლეა. მე ჩვეულებრივ საზოგადოებაზე გვაქვს ლაპარაკი. საზოგადოებაში არასოდეს არ არის ის. ის ცალკე დგას. ფანტასტიკურად აქვს არისტოტელეს ლაპარაკი. კაცი, რომელიც საზოგადოების გარეთ ისან ღმერთია და ან ხეციო. ორში ერთია რა. გესმის? ხო. თავისი არსით. ჩვენ ხო ამაზე არ ვლაპარაკობთ, ჩვენ ვლაპარაკობთ კონკრეტულად საზოგადოებაზე. საზოგადოება რატომღაც ისევ კერპთამყალცემლობამდე მიდის. აი ეს კერპთამყალცემლობა უნდა დამთავრდეს. კი, რაღაცა დავდე. ერთხელ საიტზე, ეგერ იმათ ვიღაცამ ვაიმე რა ადეკვატური იყო თურმე ციხეში ჩასმამდე, რატო? იმიტომ რომ მიშაზე ვლაპარაკობდი მაშინ. სხვაზე ლაპარაკი არ შეიძლება, იმიტომ რომ ახალი კერპი ყავთ. როდესაც მიშა მოდიოდა და ვამბობდი, მაშინ გიჟი ვიყავი. მე აღმოჩნდა რომ გიჟი არ ყოფილვარ. არაადეკვატური არ ყოფილვარ, ჭკვიანი ყოფილვარ, იმიტომ რომ ახდა ყველაფერი რაც მიშაზე ვთქვი. ეხლა სხვაზე რომ ვამბობ, ეხლა კიდე არაადეკვატური ვარ. რო ახდება, მე ვიქნები ადვოკატური. ურემი რო გადაბრუნდება, მე გვიან არის მაო. მე გინდ გამოჩდეს ის გზა და გინდ არ გამოჩდეს. მე უკვე გიწევს თავიდან დაწყება ყველაფრის. რამდენჯერ შეიძლება დავიწყოთ თავიდან? აბა გადავხედოთ ამ 22 წლის განმავლობაში რამდენჯერ დავიწყეთ თავიდან. და სულ ერთი და იგივე ვაკეთებთ. სულ ერთი და იგივე ამბიციური და პრობლემის შეძლებელია. ხო, რა თქმა უნდა, ამბიციური მაპატია და ეგრეთ წოდებული ინტელექტუალები გვიდგიან თავში. ვინ არის ინტელექტუალი, ან ას ნიშნავს საერთოდ ინტელექტუალი? მილიონჯერ მithქვავს, რომ მე მინახია ინტელექტუალი, რომელსაც 3 კლასი არ ქონდა დამთავრებული, ჩემს ახალგაზრდობაში სოფელში იჯდა და მიწას თოხნიდა. ისეთ სიბრძნეებს აფქვევდა, რომ თმები ყალხზე მედგა ხოლმე. ბავშვი ვიყავი. ინტელექტი ცოტა სხვა რამეა. ინტელექტი სიღრმული ხედვაა. საგნების, მოვლენების და ამავე დროს ღირსების შეგრძნება ერთდროულად. ორივე. ინტელექტი ის არ არის, რომ შენ ბევრი წიგნი წაგიკითხია. ბიბლიოთეკაში რა იმდენი წიგნი არსად არ არის, მაგრამ ინტელექტუალი არ არის ბიბლიოთეკა. აი ამ დონემდეა ეს ხალხი მისული. და დროა რომ ამ სიტუაციიდან გამოვიდეთ თლიანად. აი ეს არის. და ეს დავამთავროთ, ეს ყველაფერი. ჩვენ თუ არ ჩავჯდებით იმ ძირეულ კანონზომიერებაში, ჩვენ თუ მიზანს არ დავიდებთ. და მიზანი რა არის? ეს უნდა საზოგადოებამ თვითონ გადაწყვიტოს. რა უნდა? როგორი ქვეყანა უნდა, რა საზოგადოება? ამისათვის პირველი საჭიროა ცნობიერების ტრანსმუტაცია. ცნობიერება უნდა შეიცვალოს საზოგადოებაში. ცნობიერების შეცვლა მხოლოდ აი ამ ეტაპებით მოხდება. მეტი არა. მარადეული ფასეულობები უნდა გახდეს პრიორიტეტული. და ხო. სამყაროს განმავლობაში როჯდება. ხო. რა თქმა უნდა, ერთმანეთი უნდა გვიყვარდეს.
რაც ყველაზე მთავარია. შეიძლება თავის მე და არ უნდა იყოს სხვაზე დამოკიდებული. უნდა გრძნობდე. ლიბერალური დემოკრატია არ არის მარადიული ფასეულობა. რასაც დასაწყისი აქვს, იმას დასასრული აქვს. შესაბამისად, დროებითი ყოველთვის ხრწნადია და ნგრევადი, არა მარადიულია. მარადიული ფასეულობა სამყაროს კანონზომიერების თვითონ შენ შესაბამისობაში მოდის. როგორ შეიძლება იყო ბედნიერი? რაც არ უნდა კარგად ცხოვრობდე. როდესაც იხარ მაპატიე განავალში. სულმა ხო უნდა შეგაწუხოს ელემენტარულად. როდესაც გამოდიხარ ქუჩაში და ხედავ ამდენ მათხოვარს, ამდენ მშიერს. შენ როგორ შეიძლება იყო ბედნიერი? რას ნიშნავს ეს ყველაფერი? ესე იგი შენ უკვე ზნეობა დაკარგე, შენ ესე იგი უკვე გამოსული ხარ იმ ყველაფრიდან. და ამის შემდეგ შენ ამბობ, შენ გიყვარს, ვინ გიყვარს? შენ არავინ არ გიყვარს, აბსოლუტურად. საკუთარი თავიც კი არ გიყვარს. შენ გიყვარს შენი მდგომარეობა, მეტი არაფერი. აბსოლუტურად მეტი არაფერი. თორე რეალურად, აბა რა თქმა უნდა ეს არის მდგომარეობა. შენ ის მდგომარეობა გიყვარს აზგარ, რომელშიც ხარ აბსოლუტურად. კაბებიან ესენი ძალაუფლებით და აი მდგომარეობით, მეტი არაფერი. აბსოლუტურად. წინა ხელისუფლებაც ესე იყო, დღესაც ჯერჯერობით იგივე მიდის და ეს არის ყველაფერი. ეს არის ყველაფერი. აი ეს ყველაფერი უნდა შეიცვალოს. თითოეულმა მათგანმა, უბრალო საზოგადოებამ, აი ხალხმა, რასაც ესენი მასას ეძახიან, მასა თვითონ არიან სინამდვილეში. სოციოპატების მასაა მეტი არაფერი. ეძახიან, თითოეულმა უნდა გაიაზროს და თითოეულმა უნდა შეიყვაროს ერთმანეთი. თვითონმა უნდა იცოდეს, რომ მათ გარშემო კი არ ბრუნავს სამყარო, თვითონ არიან ამ სამყაროს ერთი ნაწილი და ერთი წილი. და სულ ერთია, რომელი ნაწილსაც არ უნდა ეტკინოს, ეს მასაც ეტკინება. და ეს უნდა იგრძნოს. სამყაროს გარშემო. ხო, რა თქმა უნდა, არა, სამყაროს გარშემო მისი ნაწილები არიან, არც ბრუნავენ და არც ხო, კანონზომიერებიც უნდა დაემორჩილოს სამყარო. ხო, რა თქმა უნდა, ესენი ამათ გონიათ, რომ სამყარო ამათ გარშემო ბრუნავს ეს ამბიციურ იდიოტებს მაპატია ამ სიტყვის სრული მნიშვნელობით ესე არიან და იმიტომ. და ესეც თვლიან რა. ესეც თვლიან. სხვის გაკეთებულსაც კარგად იმაგრებენ გულზე. ციხე არ ყოფილიყო, სააკაშვილს ვერავინ ვერ გადააგდებდა. ციხის ამბავი რო არ ყოფილიყო. ხო. რა შეცვალეს? არაფერი არ შეცვლა. სააკაშვილმა რა შეცვალა? არაფერი არ შეცვალა 2002 შეცვალა უარესობისკენ, თორე უკეთესობისკენ არაფერი, ხო? ყველას რო კითხო, ყველა აღმაშენებელია, დავით აღმაშენებელია. დავით აღმაშენებელს მიზანიც ჰქონდა და მიზნისთვის იდეოლოგიაც ჰქონდა შექმნილი. და შეცვალა მთელი საზოგადოება და იმან გაძლო კიდეც გარკვეული პერიოდი. თამარ მეფეს ინერციით მოდიოდა ის საზოგადოება. მე დავით აღმაშენებლის შექმნილი საზოგადოება იყო და იმან წამოიღო მთლიანად. და ედრებიან, ყველას ედრებიან აბსოლუტურად. ვისაც არ ეზარებათ, არაფრის შედარება არ არის საჭირო, შენ უნდა იყო. და უბრალოდ უნდა გიყვარდეს და დაამთავრო რა ამით ყველაფერი. შენი მიზანი ის კი არ უნდა იყოს შენი საკუთარი კეთილდღეობა და მე არ მესმის კეთილდღეობა თუ გარშემო არ არის კეთილდღეობა მთლიანად, იმიტომ რომ როგორ შეიძლება შენ იყო კარგად თუ ისევ და ისევ ვიმეორებ. რა თქმა უნდა. შეუძლებელია შენ იყო კარგად თუ გარშემო და თუ შენ კარგად ხარ, თელ ამ ნაგავში ბედნიერი ხარ, მაპატია შენ ნაგვის ნაწილი ხარ, მეტი არაფერი. და მდგომარეობა. მეტი არაფერი, რა თქმა უნდა. მონა, რა თქმა უნდა. რამშობა გრისი და ვისი მონა იქნები. რამშობა რა კერპი გექნება და ვინ გეყოლება კერპი. კერპი, კუჭი გეყოლება, ღმერთი თუ რა იქნება. თუნდაც შენი ამბიცია რომ ესავა. უბრალო ხარს, იმიტომ რომ არც ფული აქვს და არც ის არა აქვს, კერპებს ქმნიან ადამიანებისგან. ზოგი თავის უბედურება. ზოგი თავის კერპს ქმნის. ზოგი სხვის კერპს ქმნის. კერპია ყველა ვარიანტში და კერპი მსხრევადია. წარმოვალია და ხრწნადია. რა თქმა უნდა. და მე იღუპებიან კერპის გარეშე. რა თქმა უნდა. მათ იმის გარეშე ცხოვრობ, მათი აქვს სწორება აღებული და იმიტომ. ვიღაცის იმედით ცხოვრობს თელი ეს საზოგადოება. საკუთარი თავის იმედით კი არ ცხოვრობს. ანუ ამათ რომ ერთმანეთის სიყვარული დაიწყონ და შეძლონ, ხო? რა დღესაც საჭირო იქნება, ყველა ერთად იდგება და მათ ვერავინ ვერ დაამარცხებს. შეუთანხმებლად გრძნობით მოხდება ეს ყველაფერი და მათ ერთს ვერავინ მოატყუებს რა. რა თქმა უნდა.
ყველა არჩევნები რაც დღემდე ჩატარდა ყალბი იყო თუ თავიდან ბოლომდე მაგრამ ისეთი ხალხი გავიდა ყოველთვის გასავლელი იყო იმიტომ რომ სხვანაირად ვერ დადის რა თქმა უნდა საზოგადოებამ თვითონ უნდა გაიაზროს ერთი დაეცა მეორე დაეცა მესამე დაეცა ხო როდემდე ხო რასაც ერთეულები გადაყვნენ ასე ვთქვათ ჩვენ ახლო ისტორიიდან და თავიდანვე ბევრი რამე არ გაიაზრეს და არ მოусმინეს ხო და ეს შემთხვევებიც ჰქონდა ისტორია ჩვენ ახლო როცა მიზანი არ არის გაცნობიერებული საზოგადოებაში დასახული როცა მიზანი არ არის დასახული და რა გინდა არიცი ყოველთვის ასე ხდება ხო ბრმად ვინც მიდის ის ორმოში ვარდება ოსკოლში ჩეხება და ასე შემდეგ ეგეც კანონზე ისაც უნდა ვიცოდეთ როგორია მიზანი თუ რა თქმა უნდა ჩვენი თუ მიზანია რომ ერთიანი სხეული შევქმნათ ანუ საქართველოს გადარჩება მხოლოდ ამ შემთხვევაში ხო აი მიზანთან დაკავშირებით ხო არა მაბატ ეს საზოგადოებამ თვითონ უნდა გადაწყვიტოს თუ ჩვენი მიზანია რომ უბრალოდ გადავრჩეთ მაშინ იდეოლოგია სხვანაირი გექნება თუ ჩვენი მიზანია ერთიანი სხეული შევქმნათ და ერთიან სისტემად ვიქცეთ მაშინ იდეოლოგია სხვანაირი გვექნება გესმის ამისათვის ერთადერთი პირველი რაც არის აუცილებელი და პირველი რაც არის ხო გეუბნები ისევ და ისევ კერპების მსხრევა აუცილებელი ბევრი კერპი გვყავს ზედმეტად ბევრი კერპი გვყავს და ყველა ტვინს გვირებს აბსოლუტურად და უნდა დაუბრუნდეთ ხო აი ეხლა რა თქმა უნდა აუცილებელია რა თქმა უნდა ვინ ვართ საიდან მოვდივართ და სად მივდივართ ეს არის ყველაზე მთავარი არიან ერთეული ადამიანები რომლებიც თავის თავში იხარშებიან ჩვენ ყველას მეგობარს ვეძახით აი კიდე ყველაფერი კარგი საუცხოო გვაქვს გესმის არ ვიცი სტუმარი რომ მობძანდი დავბძანდი წაბძანდი რატო ყო სტუმარი უნდა მივიღოთ ჩავიწვინოთ როგინში ვეფეროთ მერე და ნუ რა ვიცი შეიძლება სტუმარს და მე მოგვიტრიალდება და მდგმურების ამბავი ხო იცი როგორც ხდება ხოლმე ხო აი ეს სიტუაცია ჩვენ ეს ყველაფერი უნდა გავსაზღვროთ და უნდა ვიცოდეთ ვინ ვართ რანი ვართ და საით მივდივართ ვინ ვართ და რანი ვართ ამაზე ძალიან ბევრს ლაპარაკობენ მაგრამ საქმე იმაშია რომ ვინ ვარ და რანი ვარ თუ ლაპარაკობენ ხო ეს უბრალოდ გულის მოსაფხანად რჩება მეტი არაფერი თან წარსულია ყველა თან წარსულია ხო იქ ჩვენ კარგიც გვაქვს იქ ჩვენ ცუდიც გვაქვს ჩვენ არავისზე უარესი არა ვარ დედამიწაზე და არც არავისზე უკეთესი მე არ ვიცახი რომ მე მე არ მწვენია რომ ქართველი ვარ იმიტომ რომ ჩემი რწმენაა თვითონ ქართველობა პირველ რიგში და პირიქით მე მიხარია რომ ქართველი ვარ მე მიხარია და მიყვარს მე ქართველი საზოგადოება იმიტომ რომ ეს მართლა ძალიან კარგი საზოგადოებაა მე რა დღეს ესე იქცევა და ესეთია უბრალოდ არ დადის თავის ბიჭო გარემოებამ შექმნა ეს საზოგადოება ესეთად თავის ტრადიციებით და იმასაც ხო გარემოებამ აქცია ეს საზოგადოება ესეთად მაგრამ როგორც კი ნორმალური გარემოება ექნება ამაზე კაი საზოგადოება შეიძლება ორი არ იყოს დედამიწაზე და მართლაც არ არის ორი დედამიწაზე იმიტომ რომ ეს არის დიდი სიყვარულის საზოგადოება და უნდა მიეცეს ამას საშუალება და ამათ უნდა იპოვონ თავის სწორედ ამაში და უნდა გადაირჩინონ თავისთავად, მაგრამ იმისათვის ეს გადაირჩინონ, ხო გეუბნები ერთადერთი კერპების მოსპობა. აი ეს ძალიან ხშირად ხდება ამბობ დროს მე მწვენია რომ ქართველი ვარ. მე არ მწვენია რომ ქართველი ვარ, მე მიხარია რომ ქართველი ვარ.